გამოუკიდებელი დეპუტატების ფრაქციის დამთხოვა ბატონ კახაბერ ოქრიაშვილს. 10 წუთი. Patrimoniul parlamentului stăvjdomare. Patrimoniul colegiului stumreba. Chems gamosluaši minda chveni frakcii su partio damoukidebeli majoritarebi sakhilit visaubro aram kholot evrokavshirtan asotsirebis khelshekrulobis khelshekrulobis mishnelobaze da ekonomikur tu politikur perspektivebze rogorc es adres da dgesas upe mravalgzis itkva chemi kolegebis mier aramet agretve chvens mier shesasrulebel konkretul khmedebebze romeli sautsilebeli ikneba am khelshekrulobis ratifitsirebis shemdeg itskeba ara ekoris da tvitmaqopilebis aramet mulchaukhreli shromis da didi reformebis etapi. Rogur Sadri a unișnat imistul som, ce nu m-a da biznesma, realul scorul vaši X-Don, Eurocapșul, da nasocire, da șent gomukoi vaši, Kaceurijane, da schibli, da sargebeli, saciru apela politicos, da saciru mohilem, čataru, suzar mazari, mozam zadebeli samușeo, tweet ganatlevis, da mozahlevis informirebis kuthit. Unda mohte sakanul bazis misa da gebe da harmonizacija Europol kanom devlubastan, da reglamentetan. Es nișnovali proces șeheo beur darza, zogđer iknevam tkivne ulic. Akedan gaom dinari, au cilebelia kargat, garkoeva asocirebis, kashekrolebis, motkonebši, da motkonebis, șesulebis, stanave, șesulebis, tu saciro, kola kmedebis, stori gazreba, da efekturat gamhorcieleba. Migoșinero, amistu, čuen kargi, Cargat unda șevisalul timpul când ne bismagaliti, romle masuke gaiare, eurocapșirtan asocirebistu, eurobis gzada, da agroves rogors pozitivuri, asevi negativuri gamostileba, gasa kutrebi sanitarul șezleba, agmoștes, agmosalul europis, da baltis pirebis, protnebis, gaunlilic za, da, čuen ikauri kolegebis, gamostilebis gaziareba. Eurocapșirtan asocireba sa uamravi dade biti aspecti, iseti rogori sa kvegni șartoa. Dinamicul savacului economic și politicul simțește. Am proces bunăbriva, tan ahlaus, cuetnis, democratul, pasalobe, biza, institute, biza, gazlereba, tavi supali economic, biza, ganuitareba, adameni supleve, biza, datsulo, biza, sasamatlo, marsajule, biza, umagli, harishi, da, ase, șemdek. Es arunda, ikines, gage, buliserom, vesikete, tavi stavat moda, vinbe, da, umsahurulat, ramis, guachukeps. Am sakmo, turtula, sapasuke, zgeblu, procesi, aucilebelem, teli, sazugadu, biza, teli, suple, biza, poelaștos. Chartuloba. Eurocavșiris gapartoebas xdeboda svadasva dros randomime etapat. Garda amisa arsebobs kveqnebi, romlebis didi khania arian Eurocavșiris asotsirebuli tsevrebi anat Eurocavșirtan gansakutrebuli ortirtobis statusi Turketi, Norvegia, Makedonia, Serbia da ashemdeg. Quella am kveqanas khonda da aqs gansakvebuli sastarto pirobebi, gansakvebuli ekonomikur politikuri realoba da gansakvebuli shedegi. Am dreptul să fac un interviu cu Nobel economistul Fabrizio Corricelli, Paris Economicul Scola, de la Eurocampus, Britanicis, Brunelis Universitate. Machata, respartul economicului Clevebi, Roberts, Eurocampus, Seuric, Hotmebis, se asociere bulic, Hotmebis, economice, vis concretul, Cibrovi, Machonelze, Dacnobi, Dada, Sturebero, Uclebli, Uela, Hotmebis, Romel Mazgaia, Ratugadi, se asociere vis Gzas, Udidesi, politicul de finanțuri, Sargebeli, Naha, am. Carda Mavol etapze, sora chatarebul reforme bidan. Tunsa, acum ganichilave neurocapșiri se vor lucra pe sabrezne tișemtheos, rodesas, volum de armii panilma, da, sustat ganhorțelul reforme, magasa cu trebuie social subsidiere bisperu și pina stur catastrofam de mihuana espehana. Zgau si sabhe bis sori gazre vada. Auțile belia, ce smier, gansfăbul, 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 gansfăbul,
ერთ-ერთი ასეთი საფრთხე შეიძლება იქცეს ევროკავშირთან თავისუფალი მიმოსვლის უვიზო რეჟიმი, რომელიც სამწუხაროდ არ ნიშნავს ევროპაში მუშაობის უფლებას, განმარტავ რამაკ მხედველობაში. თავისუფალი მიმოსვლის დაწყებისთანავე ქვეყანა შეიძლება დადგეს დემოგრაფიული პრობლემის წინაშე, რადგან მოხდება ახალგაზრდა შრომისუნარიანი მოსახლეობის მასიური გადინება ევროპაში ლეგალურად და შემდგომი დარჩენა არალეგალურად სამუშაოდ, ყოველგვარი მათი უფლებების დაცვის გარეშე. Საქართველოს ემიგრაციის მთავარი მიზეზი არის ეკონომიკური უმუშევრობა, უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი და მეორე დიდი სხვაობა ჩვენთან და ევროკავშირში არსებული მინიმალური და საშუალო შემოსავლებს შორის. ამ ფაქტორის გონივრული დაბალანსება შესაძლებელია, რა თქმა უნდა, დამატებით სამუშაო ადგილების შექმნით, მაგრამ ამასთანავე ხელფასების მინიმალური დონის ზრდით. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ საქართველოში არსებული მინიმალური ხელფასი და ასევე დასაქმებულთა მოსახლეობის საშუალო წლიური შემოსავალი ეტაპობრივად 2020 წლისთვის მიუახლოვდეს ესპანეთში, საბერძნეთში, პორტუგალიაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში არსებულ მინიმალურ ხელფასებს და საშუალო შემოსავალს. ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების ზედმიწევნის შესრულება, სწორად შესრულება გამოიწვევს ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქციის ხარისხის და მისი კონკურენტუნარიანობის ზრდას, პირველ რიგში ადგილობრივ და სამეზობლო ბაზრებზე. მოკლევადიან პერსპექტივებში იმპორტ ჩანაცვლებას ეს ნიშნავს, ხოლო საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში ექსპორტის ზას. პირველ რიგში ეს ეხება სოფლის მეურნეობას, კვების პროდუქტების წარმოებას, სუბუქრეწველობას, ფარმაციას, ენერგეტიკას და ასე შემდეგ. არანაკლებ მნიშვნელოვანია აქტიური ეკონომიკური ინოვაციური ინიციატივების საკანონმდებლო კუთხით. ერთ-ერთი ასეთი ინიციატივის იდეის დონეზე ჩვენს ფრაქციას დღეს გამოაქვს პარტო განხილვისთვის. ინიციატივა ეხება დარგობრივი ჩხილებში ოფშორიზაციის საკითხს, როგორც მხედველობაში შესაძლებელია შეირჩეს გარკვეული დარგები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში საერთოდ აპრაქტიკულად არ არის განვითარებული და ამ დარგებიდან ქვეყნის ეკონომიკაში და ბიუჯეტში შეტანილი პრაქტიკულად არ არსებობს. ასეთ დარგებს შესაძლებელია განესაზღვრო საკანონმდებლო დონეზე გარკვეული ოფშორიზაცია, ანუ პრაქტიკულად სრული გათავისუფლება გადასახადებისგან, საშემოსავლო გადასახადის გარდა. საშემოსავლო გადასახადის კი შესაძლებელია გაუნახევროთ თუნდაც გარკვეული დროით. დარწმუნებული ვართ, რომ ეს გამოიწვევს ამ დარგებში მოღვაწე უცხოური კომპანიების დაინტერესებას და მათ გაუჩნდებათ მოტივაცია ჩადონ ინვესტიციები ჩვენს ქვეყანაში. დამატებით სამოტივაციოდ ასეთ კომპანიებს სახელმწიფომ უნდა შესთავაზოს და უსასყიდლოდ გადასცეს შესაბამისი ინფრასტრუქტურით მიყვანილი გზა, ელექტრო, გაზ და წყალმარაგების საკომუნიკაციო ქსელები, უზრუნველყოფილი სამრეწველო მიწისნაკვეთები. მსგავსი სამრეწველო პარკები შესაძლებელია შეიქმნას მაგალითად თბილისს და რუსთავს შორის, ქუთაისთან, ანაკლიაში, ბათუმში. ასეთი დარგების ჩამონათვალი შეიძლება იყოს ძალიან დიდი და მოიცავდეს სხვადასხვა და სრულიად განსხვავებულ სფეროებს, რადგან ჩვენი ქვეყანა არ გამოირჩევა განვითარებული მრეწველობით. მაგალითად, მსგავსი დარგები შეიძლება იყოს დაწყებული ძვირფასი თვლების დაწახნაგებით, ლითიურ-იონური აკუმულატორების წარმოება, საათების, ტენის ბურთები თუ გოლფის აღჭურვილების წარმოება, იახტები, კატარღები თუ საწერი კალამი და უამრავი სხვა ათასობით არტიკლის წარმოება, რაც საქართველოში არ წარმოებულა არასდროს, არც დღეს არ იწარმოება და სპეციალური ხელშეწყობის გარეშე არც არასდროს არ იწარმოება. პოლიტიკურ-ეკონომიკური ასპექტთან ერთად ჩვენთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია უსაფრთხოების საკითხი, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად არის დაკავშირებული ასოცირების კუთხით ჩვენს პროგრესთან. დღეს ჩვენ ვართ მომსწრე მსოფლიოს გლობალური უსაფრთხოების არქიტექტურის ჩამოშლის, რომელიც ჩამოყალიბდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის 20% ოკუპირებულია, დანარჩენი ჩვენი ტერიტორია ოკუპაციისგან არ არის დაცული. ამჟამად მომსწრე ვართ თუ როგორ მიმდინარეობს უმძიმესი კრიზისი უკრაინაში, რომელიც ჯერ არ დასრულებულა. უსაფრთხოების არქიტექტურის მაგივრად მივიღეთ ის სამწუხარო რეალობა, სადაც იმარჯვებს არა საერთაშორისო სამართალი, არამედ ძალისმიერი პოზიცია. ამ რეალობაში უწევს ჩვენ ქვეყანას თავის გატანა და გადარჩენა. ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით ვაკვირდებით უკრაინის გარშემო მიმდინარე პროცესებს, უკრაინის პარტნიორი ქვეყნების და მსოფლიო თანამეგობრობის რეაქციებს და გვაინტერესებს, რა გაიმარჯვებს საბოლოოდ, საერთაშორისო სამართალი და თავისუფლების მხარდაჭერა თუ უხეში ძალა და სხვადასხვა სახის ეკონომიკური ინტერესები. ვჯერა, რომ მსოფლიოს უსაფრთხოების ახალი არქიტექტურა ადრე თუ გვიან აუცილებლად ჩამოყალიბდება და ჩვენი ამოცანა ეს პერიოდი ქვეყანამ განლოს ღირსეულად დანაკარგების გარეშე. დაგსურს განვითარება მშვიდობიან სამეზობლო გარემოში და ჩვენი ქვეყნის ინტერესების სრული დაცვით. ამ პროცესში ევროკავშირის თანადგომა ჩვენს ქვეყანას მხოლოდ დადებით სამსახურს გაუწევს. ჩვენი ფრაქცია უპარტიო დამოუკიდებელი მაჟორიტარები ერთ მნიშვნელოვნად მხარს უჭერთ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებას. დიდი მადლობა. მადლობ.
ეხლა გადავდივართ უმრავლესობის ფრაქციებზე.